ამ მთავარი ცხრაზე პაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯიჯოსთან ერთად. მთავარი ახის გუნდი წარმოგვიდგა. Stalin, Matrona, Matrona, Schatidan, Tashnia, Ragumentevit Miu, Gadatulileba, Sapatriar Kumda, Muachtina Tuaram, Gadatulileba, Gaulena Samukam, Koprotest. Vedmeta marginalul lui Hongkong, Stalin, Hadzigamusapus poziții statsua, ce mi-a zis, este Gadatul Gires, da, am ședit lui Hongkong, poziții statsua. Ახალიმ კიცებულა დავით 14 წლის აიტაჯის გახმაურებული მკვლელობის საქმეში. რას თხოვდა ბავშვი საკუთარ დედას სატელეფონო საუბრებში, რომლებიც დღეს სასამართლო მოისმინა. Გაქცეული აიტაჯი დაუკავშირდა დედას ეგან ჩაგარაფოს, რომელსაც დახმარებას თხოვა და ანას თუმცა ეგან ამაგარებულა, აღმა ნასმენის საცხოვრებელ სახლში. Kurdobavidan zaladobriv tavdasxmamde damnashave mozadebi iseu daushjelebis rchebian tavarma akhma moipova kadrebi sadats kargat chans rogor usordeba fizikurat arasul zlovnebis dajgupeba akhalgazrda mamakats es masala ert-erti mtavari mtkitsebuleba gamoziebistvis romelits mozadebis pasukhisgebashi mitsemis sashualebas izleva tuntsa shemaperkhebeli am shemtkhovashits kanonia Eka Gogelias, Mozart, Damnașau, Bitscheranu, Bezdaes, Hnentaus, Rasaci, Coclis, Mospobis, Mukara, Uzgodacin. Poliția și Araerti, Mimartuis, Miuhedau, Gamudzieba, Mukaris, Pakzi, Ardac, Rebula, Gogelias, Saknica, Martalam, Solebim, Holut, Sastiki, Angarștorebis, Šemdek, da, interes, Tumca, Gamudzieba, Zdacrebis, Miuhedau, Mozalde, Damnașau, Bzbralde, Buli, Statusicki, Araut. Cine jurnalisti, Keta, Cicki, Šuli, Guirte, Bahla, Pirda, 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 Ramnea, Maștaburia, problema, da, Aristoare, Estaudas, Miserta, Dertișem, Tho. Tiahpad, am șem tchoa și ce concret ușem tchoa ze uhabit, arasul zone bismir Chadenil Dana Shauze, zala do baze, rumlis oilam tkicebule box, samarfa damca utreba, saris gamudzebat, dați rebuli matok video kadre birom, elicim tower mark, ma moi povest video kadre bi gamudzebis masa lepsidevs, aukt tazarele bulis da mutsme, bișune bada aukt machoris, damna shave bis ariare batski, tum sa imitom romisini arasul zone biarian, matmi martarana iris amartle brui pasuism gebloba, ardam dgara. Am concretul ei arăsul zovant aici gupis mier, schvada nașa ulebi șe sahep ațari, snobili, varketilis, mosahleobam, zalian cargatitis, mat șe sahep, icien, mat mier ceadenili, kurdove, bistus, haude nașa ulebi, adamienevze, tavdes, mi șe sahep, macioris, pizicur zala doba, zahelis, mote, hoazetski, tumca, da poliția s-a identificat boli, ca zrat kmaunda, e arăsul zovant, tumca, rogor, scut, imitam romisini, ararian trametit lista an zevit, arian da ușelebi, da ahlat, am moment ce sisini, garet, tavisu. Gadat, Goldebian, Zogadat, Arasul Zona Bismir Chaden, Lidana Shaule, Birom Chensko, Anaši problema, Gahtam, Polu Periochi, Dalian Karga, Chans, Imitom Romara, Erti Pakti Gahma Urebula, Kurdovebit, Taicot, Tumta, Ahlau, Kadamienev, Zetavdas, Mita, Fizic Urizala, Dobit, Grzal Debada, Ambaușeps, Virgin, Imitom Rom, Asetieri, Chensko, Anaši, Kanoni, concret, Ușam Tchovazek, Makurabali, Chani, reportaj, Danga Ikeps. Კადრები, რომელიც ბექა გოგელიაზე თავდასხმას ასახავს 9 ნოემბერს არის გადაღებული. Მას ჯერ სიტყვერი შეურაცხყოფა მიაყენეს, შემდეგ კი ფიზიკურად გაუსორდნენ. Ახალგაზრდა კაც ვარკეთილში ერთ-ერთ მაღაზიაში თავს მაშინ დაესხნენ, როდესაც გოგელია ბიძაშვილთან და მის მცირეწლოვან შვილთან ერთად იმყოფებოდა. თავარმა არხმა მოიპოვა მარკეტის გარე და შიდა პერიმეტრზე დამონტაჟებული კამერების ჩანაწერები. ვიდეოების გაშიფრის შემდეგ ცხადი ხდება, რომ ბექა გოგელიას თავდამსხმელები მაღაზიაში შესვლამდე უთვალთვალებდნენ და უკან მიყვებოდნენ. შიდა ტერიტორიაზე შესვლის შემდეგ კი მას სხვადასხვა განყოფილებაში ეძებდნენ. Ერთი მაგასთან განკარგულება, ერთი ლიდერობდა ასე ვთქვათ მათ, რომ ანუ დაუშვით ამის ესე და ისე. Იყო გარკვეული შეძახილები, რის გამოც ხოთა შორის სიძულვილით მოტივირებული სტატუსი მიენიჭა ამ დანაშაულს. სენსორული კარები რომ არის, რომ მოძრაობს, ჩასაფრებული ერთ-ერთი პიროვნება, უკვე ანუ მე კი ვიცი იდენტიფიცირებული არის უკვე, გამოძიებას ყავს იდენტიფიცირებული, მაგრამ ესენი მიამოვიცანი, მირტყამს ფეხს, შემდეგ რამდენიმე წამში მირტყამს მეორე პიროვნება, მარჯვენა წინა მხრით მოვიგერიე, მაგრამ კივილი განვიცადე რა თქმა უნდა, და შემდეგ უკვე რომ გადავწყვეტო, რომ თავდაცვის საშუალება ამომეღო და დამეცვა თავი, უკნიდან მიმახდება აგრეთ ბანკომატის მხრიდან ერთ-ერთი პიროვნება.
მომხდარიდან მალევე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სიძულვილით მოტივირებული ძალადობის მუხლით დაიწყო. ბექა გოგელიას დაზარალებული სტატუსი მიენიჭა. მალევე შეძლეს იმ ორი არასრულწლოვანის ვინაობის დადგენაც, ვინც თავდასხმაში მონაწილეობდა. გამოკითხვის დროს მიცემულ ჩვენებებში ორივე აღიარებს ფიზიკურ ძალადობას. ამის მიუხედავად მათ მიმართ სამართლებრივი დევნა არ დაწყებულა. რომ ეს სტატუსი დაზარალებულის, ეს ფურცლები დოკუმენტაცია არ მისავს ფიზიკურად, ეხლაც რომ ვიღაც მოვიდეს და ჩამარტყავს, საერთოდ არ აინტერესებს რა სტატუსი. Pasul serial de arm semsta, randenger, daži nebit, kitchen semde, gro, anu ritimit sau tratuarit greba, muharit smo hudiga muzieba, anu ritiari, anu gatavi su plebuli, helza, ritimit sau, anu ritimit sau, anu kine muha hulega, anu tagza ruda, esma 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 შემთხვევიდან ორი თვეა გასული, მაგრამ სავარაუდო დამნაშავეები არც დაუკავებიათ და არც სასამართლოს უმშელია მოზარდების სამართალდარღვევაზე. გამომძიებლებს არ გამოუკითხავთ ის ადამიანები, რომლებიც ძალადობას შეესწნენ და რომლებმაც იმ დღეს პოლიცია გამოიძახეს. Შევეპასუხე მეც იმ ბიჭებს და ნუ მე გავიდნენ, მაგრამ დაუწყეს გინება, ხელით რაღაც ნუ ისენი და ნუ მე ბექაც გაყვარო აქ შიგნით მაღაზიაში და ამ ხალხთან ერთად რაღაცა არ მომხდარ იყოს. ბექა გოგელიაზე ფიზიკური ძალადობის ეს პირველი შემთხვევა იყო. Თუმცა მანამდე ერთი თვის განმავლობაში მას ჯანმრთელობის დაზიანებითა და სიცოცხლის მოსპობით იგივე პირები ემუქრებოდნენ. მას რამდენჯერმე აედევნენ. ხან ტელეფონის წართმევა სცადეს, ხან ფიზიკური შეურაცხყოფა, თუმცა არცერთ შემთხვევაში გამოძიება არ დაწყებულა. იმ მიზეზით, რომ ისინი არასრულწლოვნები არიან. Იყო იქ მუქარა სიცოცხლის მოსპობით, კერძოდ დაგმარხავ, მუხლებს დაგიხვრეთ, არ გაცოცხლებ, დაგასახიჭრებ და ასე შემდეგ. ქვევით მის როლეს. პირველ ეტაპზეც, მეორე ეპიზოდში და მესამე ეპიზოდში მომეწოდა პოლიციისგან ინფორმაცია, რომ ისინი ფრთხილდებოდნენ პოლიციის მიერ მშობლებთან ერთად. სასტიკად ფრთხილდებოდნენ, თუმცა არ იყო საფუძველი იმისა, რომ გამოძიება სისხლის სამართლის კუთხით დაწყებულიყო. მე რო 6 ნოემბერს ვიტყობინები, რომ მემუქრებიან და 2 ნოემბერს ვიტყობინები, რომ მემუქრებიან და 9 ნოემბერს ფიზიკური თავდასხმა ხდება, ეხლა საქმის მასალებში არდევს ეს გამოკითხვის ოქმები. არასრულწლოვნებს, რომლებიც პოლიციის მიერ იდენტიფიცირებულები არიან, ვარკეთილში მცხოვრებლებიც კარგად იცნობენ. იციან მათი დანაშაულების შესახებ. ხან ქურდობა და ხან უდანაშაულო ადამიანებზე თავდასხმები და ძალადობა. მათ ვერ იჭერენ, იმიტომ რომ სუბუქ დანაშაულებზე ბავშვების გასამართლება კანონით იკრძალება. თუმცა გოგელიას შემთხვევაში საქმე სიძულვილით მოტივირებულ ძალადობას ეხება. ეს უკვე მძიმე დანაშაულია, თუმცა ამის მიუხედავად დამნაშავეები ახლაც გარეთ თავისუფლად დადიან. Stalinis გამოსახულება წმინდანის ხატიდან წაიშლება საპატრიარქო სამდღიან სკანდალს გამოეხმაურა და საკუთარი გადაწყვეტილება გაასაჯაროა. საბჭოთა დიქტატორის ადგილი წმინდა მატრიონას ხატზე არ არის მიაჩნიათ ღვდელ მთავრებს, რომლებიც მოუწოდებენ პატრიოტთა ალიანსის ლიდერებს ხატვწერს ცვლილებების განხორციელებას თხოვან. ოფიციალური განცხადების გავრცელების შემდეგ გაჩნდა კითხვა, რატომ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება საპატრიარქომ. თავად ეკლესიის მართველი ორგანო ხატწერის პრინციპებისა და რეალობის დარღვევაზე საუბრობს. სამოქალაქო საზოგადოებაში კი არსებობს მოსაზრება, რომ ყველა სხვა ფაქტორთან ერთად საპატრიარქო არ შეეწინააღმდეგა სამოქალაქო პროტესტს, რომელიც ეკლესიაში სისხლიანი ტირანის გამოსახულების გამოჩენას მოყვა. ნინო გიგაური უფრო დაწვრილებით ამგვეხსნის მღვდელმთავრების პოზიციას. ნინო, გისმენთ. Ях მიუხედავად იმისა, რომ სამების საკათედრო ტაძარში ამ დრომდე რჩება მატრონა მოსკოველის ხატი სტალინის გამოსახულებით, საპატრიარქომ დღეს მიიღო გადაწყვეტილება, რომ ხატი უნდა გადაიწეროს და მასზე აღარ უნდა იყოს საბჭოთა დიქტატორის გამოსახულება. ეს ყველაფერი კი მას შემდეგ, რაც საზოგადოების ძალიან დიდი პროტესტი გამოიწვია საბჭოთა დიქტატორის გამოსახულებით ხატის სამების კედლებზე დაკიდებამ. ხალხი ამბობდა, რომ ეს იყო დაუშვებელი და სწორედ აქედან გამომდინარე საპატრიარქომ გადაწყვიტა, რომ შეესწავლა წმინდა მატრონა მოსკოველის ცხოვრება, ასევე კონკრეტულად ამ ხატის წარმომავლობა და ისტორია. შესაბამისად მათ დაასკვნეს, რომ არასოდეს სტალინი და მატრონა მოსკოველი არ შეხვედრილან ერთმანეთს და შესაბამისად ამ ხატზე აღბეჭდილი სცენა არ შეესაბამებოდა რეალობას და ეს გახდა მიზეზი სწორედ იმისა, რომ საპატრიარქომ მიიღო ეს გადაწყვეტილება და აქვე განცხადებაშივე ნათქვამია, რომ
მაგრამ თუ ამ ყველაფერს არ გააკეთებს შემომწირველები ირმა ინიაშვილი და დავით არხანმოურავი, მაშინ თავად საპატრიარქო აიღებს პასუხისმგებლობას და გადააწერინებენ უკვე ამ ხაზს და ახალი ფორმით დაკიდებენ სამებაში საზოგადოების დიდი პროტესტის შემდეგ, როგორც გითხარით, ხატი ისევ ადგილზე რჩება და ახლა უკვე ელოდებიან თუ ვინ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ვინ აიღებს ამ პასუხისმგებლობას და უახლოეს დღეებში ვინ წაიღებს ამ ხაზს უკვე გადასაწერად და შესაცვლელად, თუ როგორ ვითარდებოდა უკვე მოვლენები და როგორი იყო საპროტესტო ტალღა ამ ხაზთან დაკავშირებით, უკვე ჩვენი რეპორტაჟიდან უფრო ვრცლად გაიგებთ. Matrona Moscovelis, ხატიდან Stalinis გამოსახულებას მოაშორებენ. Საპატრიარქომ, რომელიც აქამდე ხატის დაცვას ცდილობდა განცხადება ამის შესახებ დღეს გავრცელა. Განცხადებაში განმარტებულია მიზეზიც, რომ ოფიციალურად კანონიკურად არ დასტურდება, რომ Stalinisა და წმინდა მატრონას შეხვედრა ნამდვილად შედგა და გამოსახულება რეალობას ასახავს. Ამიტომ აუცილებლად თვლიან, რომ ხატი შემომწირველებმა წაიღონ და Stalinis ფრაგმენტები სრულად ამოიღონ. Წინააღმდეგ შემთხვევაში Stalinis ხატიდან საპატრიარქო მოაშორებს. Vinaidan Iosep Stalinis shekhvedra tsminda matronastan arasakmarisi mtkitsebulebebis gamo ar aris shetanili misi tskhovrebis kanonikur tekstshi, ar aris aghiarebuli Rusetis eklesiis mier, romelmats igi tsmindanat cheratsxa da amsakitan dakavshirebit specialuri klevat chaatara. Autsrebeli aghnishnuli epizodis shetsla da khatseris kanonikasan dakavshirebuli sva detalebis gatvalistsinebats. Mimartavt shemomtsirvelt, titon sheitanon satanado tsrulebebi khatshi, an amas chven gavaketebt. Ხატი, რომელზეც საბჭოთა რეპრესიების შემოქმედის გამოსახულება სამების ტაძარს პრორუსული პარტიის წევრებმა, ირმა ინაშვილმა და დავით თარხანმოურავმა შესწირეს. საპატრიარქოს გადაწყვეტილებას დღეს ინაშვილმაც უპასუხა. ის დარწმუნებულია, რომ საპატრიარქო ხელისუფლების გავლენის ქვეშ მოექცა, მაგრამ მაინც მზადაა დაემორჩილოს. Სრულიად მისაღებია საპატრიარქოს პოზიცია. Ჯერ კიდევ ორი დღის წინ ვწერდი, თუ ეკლესია გადაწყვეტს ვთხოვოთ ხატ მწერს და ეს ფრაგმენტი სხვა შინაარსის ფრაგმენტი შეცვალოს. ვინაიდან საპატრიარქო მოგვიწოდებს უნდა დავემორჩილოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ხატის შეურაცხყოფა უნდა ვაპატიოთ ვინმეს. Stalinis გამოსახულების სამების საკათედრო ტაძარში დაკიდება საზოგადოების მწვავე პროტესტი მოყვა. Ორი დღის წინ სოციალურ ქსელში ვიდეოს გავრცელდა, სადაც ჩანს, რომ ხაზს საღებავი შეასხეს. Რადიკალური დაჯგუფებების წევრები მომხდარში სამოქალაქო აქტივისტ ნატა ფერაძეს ადანაშაულებდნენ და ამის გამო მას სახლშიც მიუვარდნენ. Ახალქალაქისა და კუმურდოს ეპარქიის მიტროპოლიტი დღეს მთავარ არხთან განმარტავდა, რომ ხატი უკვე წლებია სამების საკათედრო ტაძარშია დაბრძანებული. Თუმცა აქამდე არც მას და არც სხვა სასულიერო პირებს წმინდა მატრონა მოსკოველის ხატზე საბჭოთა დიქტატორის გამოსახულება არ შეუმჩნევიათ. ახლა კი თავად მეუფე ნიკოლოზ ფაჩუაშვილი სტალინის გამოსახულებით ხატის ეკლესიაში დატოვებას დაუშვებლად მიიჩნევს. Ეს არის ხატი, რომელზეც გარშემო არის გამოხატული ცხოვრება წმინდა მატრონას, ცხოვრების სცენები. Იქ არის გამოხატული სტალინი, რომელიც მასთან მივიდა და აღმოჩნდა, რომ ეს არის ტყვილი საერთოდ, აყოფილა სტალინი მატრონასთან, აყოფილა და სხვათა შორის რუსეთის ეკლესიაში იყო ასეთი მცდელობა, აი ასეთი ტიპის ხატი სტალინის გამოსახულებით მიიტანეს ტაძარში და არ მიიღეს იქ, იმიტომ რომ იქ იციან ეს ყველაფერი და ჩვენ არ ვიცით. Ორი წელია ეს ხატი კიდეა და მე მატრონას ხატი მინახავს, მაგრამ ეს სცენებს არ დაკვირვებული ვარ მაგალითად. უბრალოდ არ არის სწორი ამ ხატის ეკლესიაში გაჩერება. Თეოლოგები მიიჩნევენ, რომ უმჯობესი იყო საპატრიარქოს ეს განცხადება უფრო ადრე, იქამდე გაეკეთებინა, სანამ საზოგადოება ამ თემის გამო ერთმანეთს დაუპირისპირდებოდა. აქვე განმარტავენ, რომ საპატრიარქო, რომელიც დაფინანსებას საქართველოს ბიუჯეტიდან იღებს, ვალდებულია ხალხის პოზიცია გაითვალისწინოს და მათი ინტერესები დაიცვას. Რომელსაც ბოროტებას გამოსახავენ ხაზზე, აქვს თავისი წესი, თავისი კანონიკა, რაც ამ შემთხვევაში, სტალინის შემთხვევაში აბსოლუტურად დარღვეული იყო და არ ჩანდა რეალურად ამ ადამიანის, ისე ვთქვათ, სახე, როგორც უნდა გამოჩენილიყო. ზედმეტად მარგინალური იყო უკვე სტალინის ხაზზე გამოსახვის პოზიციის დაცვა. ჩემი აზრით, ის გააცნობიერეს და ამ შედეგი იყო პოზიციის შეცვლა და მერე მკაფიო დაფიქსირება და მოთხოვნა ხატის შემცველებისათვის, რომ შეეტანა ცვლილება. ის დაწესებულება, რომელიც საქართველოს მოსახლეობისგან ფინანსდება საბჭოთა პერიოდში მიყერებული ზარალის კომპენსაციისგან, იმდენ ანგარიშს უნდა უწევდეს საზოგადოებას ნამდვილად, რომ საბჭოთა რეპრესიების სულის ჩამდგმელის და ერთ-ერთი მთავარი აქტორის ხატი და გამოსახულება საკათედრო ტაძარში არ დაასვენოს. ახლა ამაში ორი აზრი არ არის დასაკვირველი, მაგრამ გამომდინარე
მიმდინარე აი იმ პერიპეტიებიდან, რასაც მე ვუყურებდი ამ დღეების განმავლობაში, მაინც მგონია, რომ ეს არ იყო მთლად შემთხვევითობა, ქონდა რაღაცა გარკვეული პროვოკაციული მოსაზრება ამ ყველაფერს, მაგრამ როგორც ყოველთვის, სიმართლე მაინც იმარჯვებს ხოლმე. წმინდა მატრონა მოსკოველის ხატი ჯერ ისევ სამებაშია. ხალხი მოითხოვს ის ამჟამინდელი ფორმით ეკლესიაში არ დარჩეს. ამიტომ ელოდებიან, როდის ჩამოხსნიან მას ირმაინაშვილი და დავით თარხანმოურავი ეკლესიის კედლებიდან. ეროვნულ ბიბლიოთეკაში ხმაურიანი ცვლილება განხორციელდა დირექტორმა გიორგი კეკელიძემ, რომელიც წლებია დაწესებულებას ხელმძღვანელობს, თანამდებობა დატოვა. ამის მიზეზი, როგორც თავად კეკელიძე წერს, პარლამენტის თავმჯდომარის მოთხოვნა გახდა. ეროვნული ბიბლიოთეკა სწორედ პარლამენტის დაქვემდებარებაში შედა, როგორც ირკვევა შალვა პაპუაშვილმა პირად საუბარში კეკელიძეს გადადგომა სთხოვა, არგუმენტად კი თანამდებობაზე ყოფნის ხანგრძლივობა დაუსახელა. დღესვე პარლამენტის თავმჯდომარის გადაწყვეტილებით ბიბლიოთეკის ახალ ხელმძღვანელად საქართველოს პირველი პრეზიდენტის ვაჟი კონსტანტინე გამსახურდია. პარლამენტის თავმჯდომარე შემხვდა და მითხრა, რომ უნდა წავიდე დაკავებული თანამდებობიდან, რადგან 11 წელი ბევრია, მიუხედავად იმისა, რომ კარგად ვმუშაობდი და განახლების დროა. მე მშვიდად ვუთხარი, რომ იურიდიულად ეს მისი გადასაწყვეტია, მაგრამ არსებობს სხვა სამართალი და ამ სამართლით ეს არის ძალიან დიდი უსამართლობა. მერე გამოვედი პარლამენტის კიბეზე ჩამოვჯექი და ვფიქრობდი იმ საოცარ გეგმებზე, საოცარ ხალხთან ერთად რომ მქონდა, იმ წლებზე, დღეებზე და წუთებზე, რომელიც ამ საქმეს შევალიე და რომ მქონდა ერთი დიდი ოცნება. გამეხსნა ლეგენდარული პირველი კორპუსი, რომლის რესტავრაცია უკვე დაიწყო და მე უკვე შორიდან გავიხარებ ამ ამბით. და მერე გამახსენდა, რომ ეს არის ჩვენებური ალგორითმი და რომ ეს ასეც უნდა მომხდარიყო. მაგასტურებ ამ ინფორმაციას, თავთავდი. პარლამენტის თავმჯდომარისგან მიიღეთ შემოთავაზება? სიახ, პარლამენტის თავმჯდომარისგან, რეგლამენტის მიხედვით, კანონის მიხედვით, ეროვნული საპარლამენტო ბიბლიოთეკის ტონელს ნიშნავს და ათავისუფლებს პარლამენტის თავმჯდომარე. და როდის შეუდგებით მოვალეობას? ამას გარკვეული დრო დასჭირდება, არის პროცედურული საკითხები, არის დოკუმენტაციასთან დაკავშირებული საკითხები, ეს ძალიან დიდ დროს არ დაიჭირს. სტრატეგიული პარტნიორები საქართველოს არჩევნებისთვის ემზადებიან. ქვეყნის მეგობარი სახელმწიფოები ამდრომდე ელოდებიან მოწვევას ოცნების ხელისუფლებისგან 2024 წლის არჩევნებზე სადამკვირვებლო მისიების გამოსაგზავნად. ამ დროისთვის ეუთოო დირსა და სხვა საპარლამენტო მისიებს ოფიციალური განაცხადი არ მიუღიათ. რატომ აჭიანურებს პროცესებს ივანიშვილის პოლიტიკური კლანი ოპონენტებისთვის პროგნოზირებადია, თუმცა საჯაროდ ხელისუფლება თავის მართლების რეჟიმშია და ამტკიცებს, რომ ოფიციალური მოწვევა საერთაშორისო მისიებისადმი თებერვალში გაიგზავნება. ყურაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და თემაზე მასთან განვაგრძობ საუბარს. ნინო, არჩევნების გამჭვირვალედ ჩასატარებლად რა ვადებში უნდა იყვნენ საქართველოში გრძელვადიანი სადამკვირვებლო დელეგაციები? დიახ, ოპოზიციის მთავარი არგუმენტი არის ის, რომ არჩევნების გაყალბება საქართველოში იწყება და ქართული ოცნება იწყებს ბევრად ადრე, ვიდრე ეს არის მაგალითად არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე ან არჩევნების დღეს. სწორედ ამიტომ ოპოზიცია მიიჩნევს, რომ აუცილებელია, რომ გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები საქართველოში იყვნენ უკვე რამდენიმე თვეში, მაგალითად მარტის ბოლოს ან აპრილის შუა რიცხვებში, იმისათვის, რომ ყველა დეტალი, თუ როგორ ხდება საარჩევნო კამპანიის წარმოება და მიმდინარეობა, ამ ყველაფერს დააკვირდნენ, აღრიცხონ, რადგანაც მაგალითად უკვე ზეწოლა არის სკოლის დირექტორებზე, რესურს ცენტრებზე, ხდება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და ეს ყველაფერი მათ აუცილებლად თავიანთ ანგარიშებში უნდა მოახვედრონ. თუმცა ქართული ოცნება ამტკიცებს იმას, რომ ოპოზიციამ ახლა შეგნებულად ატეხა აჟიოტაჟი და არანაირი პრობლემა არ იქნება და გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიები 2024 წლის თებერვალში, ანუ დაახლოებით ერთ თვეში, საქართველოში ოფიციალურად მოწვეულები იქნებიან. არც ეუთოს, არც სტრატეგიული პარტნიორების პარლამენტებსა და არც საერთაშორისო ინსტიტუციებს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების დაკვირვებისთვის ოცნების მთავრობისგან მიწვევა ჯერ არ მიუღიათ. არადა სწორედ გრძელვადიანმა და მოკლევადიანმა სადამკვირვებლო მისიებმა უნდა შეაფასონ და თქვან საბოლოო სიტყვა, ჩატარდა თუ არა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები გამჭვირვალედ, სამართლიანად და დემოკრატიული სტანდარტების დაცვით. მთავარ არხთან ინტერვიუში ევროპარლამენტარი და საქართველოს დიდი ხნის მეგობარი რასა იუკნა
Ghiciani ambobs rom otsnebis mtavrobis es pasiuroba ara ert kitqvis nishans achens da ertaderti vits amiti sargebleps Kremlia. Araris aserom pirveli rekomendatsia upro mnishnvelovania an mechre. Ratkma unda tslevandali tseli mnishnvelovani tselia radgan archevnebia. Visi rom tkuem mtavrobas gdzelvadiani damkrobleblebistvis jer dashoba ar gauketebia. Euto odish da sva institutsieps unda khondet shesadzlebloba rom archevnebs daakurdnen da shiapason saarchevno protsesi, magram mat mitsova jer ar miugiet. Amasobashi ki dro gadis, ar vitsit ra moxteba. Ertaderti rat sheidzleba vipikrot rom Kremlista misi mokavshire kveqnebis dakuroba ikneba sakmarisi archevnebze. Es damangreveli ikneba. Strategiul partnerebtan ertat, oktobris archevnebistvis gdzelvadiani sadamkuroblo misiebis dzroulad moçovas itkhovs opozitsiats. Radgan mati tkmit, archevnebis gaqalbebas martveli partia ara archevnebis dges itsqebs, aramed es protsesi ramdenime tvit adre itsqeba. Natsionalurma mozdraobam damkuroblebis gamushoba euto odirs da evrokavshiris tsevri kveqnebis parlamentis tavchdomareebs tkhova da matsakhlze sagangebo tserilebit gadaagzamna. Dgeswe partiis tavchdomare euto saparlamento asambleashi shvedetis delegatsias shekhvda. Sul bardeas, ucai dați gemulia, garce nebis, cagal bebis mărtul lui Tușoba, vitom niște lovaniet, hadia ceni partnerul lui Șartuloba, unde este modul de sazuga doi vasrom, naționalul lui Muzrova, camorge bis coaliția, gage, te-am scos la brzim, si strom, tite ulia de mine, schmai bos dat solida, unde este modul de smacioris, rusul bardeas rom, velena eri čareva, helonuri, velena eri cagal beba, mas am arcenul de velușele. Italian beuri pacte, o isetit coincidentă, directorul bismagalitat, ca ramasi urat, colebidan, igive, ha resurs centrul, psehteba, igive, rodesat, concursia, camut, hadebuli, maseuri, amitom, train, mepiratat, vatspe, am informația, train, sartașuri, sau partneri, smagram, nici nu l-au nierom, eseti misie, bi, hangzliot, im copebodem, coeganaș. Arma cu smolo din irom, armoițoven, albat trois, sagit hiaris, tumca, zalem nișovani, knebarom, საერთაშორისო შორის მისიები ჩამოვიდნენ არა მხოლოდ მოკლებადიანი სამუშაოსთვის არამედ გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის წარმოება შეძლონ როგორც ეუთოს ასევე სხვა საერთაშორისო დელეგაციებმა Opoziției am motivat de strategiul lui partenerul bis criticam. Oțnebis deputate bis copitan camoiuana. Iseni europarlamentar bis tausesc modnenda opoziția stan garige bășiada nașaulepnen. Martuali partii am kitepsrom. Arceune bis tuis grzelvadian sadam curublu misia sacartoloși teberulși moizovenda eschvela peri. Schradat kmișes rulebis samok metokek mașistaria. Oguiane bit igiveșini arsis gans hadeba sagare osakmeta saministrom gaurcelada opoziția. Arestori informații is gaurcele bășida ada nașaula. Ak ratsarian es khelmotsarulebi. Shemdeg amas ugzavnia mesits imat ikav khelmotsarulebs Europarlamentshi rosxedan Kubiliusebs da Fotigebs da alaparakeben am sisulelebs. Rasa beladia magatchupis. Gesmit, a eseti tema, tore vinmes ro ainteresebdes martla eurointegratsia daba tavrobam ra sheatakhma ra grafiki dado ikho tseria shavi tetrze. Binda amogibes tu da ganakhot, sas teberlis tves anu momaval tves, chven amas gegmal chatserilia grafikshi. Გამოვიდეთ რატომ იცი? იმიტომ რომ წაკითხული არ აქვს. Strategiul partenerilor რომ საპარლამენტო არჩევნებისთვის გრძელვადიანი და მოკლევადიანი სადამკვირვებლო მისიების გამოგზავნა სურთ. Ამის შესახებ მათ არაერთი განცხადება ჯერ კიდევ გასულ წელს გააკეთეს. ვინაიდან 2024 წლის არჩევნების დემოკრატიულად ჩატარება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზეც გადამწყვეტია, ოპოზიცია მიიჩნევს, რომ მათ ქვეყანაში დაშვება უკვე მარტიდან ან აპრილიდან მაინც უნდა ჰქონდეთ. Პროცედურა კი ასეთია. თუ მთავრობამ სადამკვირვებლო მისიები არჩევნებზე არ დაპატიჟა, ისინი კამპანიის მიმდინარეობისას ოპერირებას თვითონ Minimum 6 თვით ადრე ხდება მოწვევების გაგზავნა ოფიციალურად, იმისათვის რომ უცხოები მოემზადონ და შექმნან მისიები, დაიქირაონ ადამიანები და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ არ ვიცი ხა საქართველოს ხელისუფლების პირობებში ყველაფერი მოსალოდნელია, მე არც დაუშვებ იმას რომ მოწვევა არ იყოს, მაგრამ თუ ძალიან გაგვიანდება ეს პროცესი, რა თქმა უნდა იქნება ცუდი, იმიტომ რაც უფრო დიდი ხანი იქნება დაკურვების დრო, მით უფრო კომპეტენტური იქნება შემდგომში დასკვნები. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების გამჭვირვალედ და თავისუფალ გარემოში ჩატარება ევროკომისიის ცხრა დათქმიდან ერთ-ერთი საკვანძო საკითხია. Თუ ქვეყანაში არჩევნები სამართლიანად არ ჩატარდება, მაშინ ევროკავშირი საქართველოსთან გაწევრიანებაზე მოლაპარაკებებს არ დაიწყებს.
Diplomatiuri scandalit Tbilisi-sa da Copenhagen-s shoris daizabeba tu ara politikuri urtiertoba Danii samepostan Elchis mier gaketebuli ganzghadebis gamo. Danii-s pirvelma diplomatma sakartveloshi, romelits arts ise didi khnis cin sheudga sakmianobas, Bidzina Ivanishvili oligarkat moikhsenia, ramats kartuli otsneba tsqobidan gamoiqana. Oligarki Bidzina Ivanishvili, romats puli 90-ianebis Rusetshi ishova. Toft Sorensensis am sitqebs jer martveli gundidan sheuratsqopeli ganzghadebebis shemdeg ki sagareo sakmeta saministro și diplomatii de barbă măcua. Cei jurnalisti Natali Jakhutashvili guvertebea temit pirdapir eterși. Natali, ținobelia tu ară dahorului șehodris detalebi ra poziția acu sagareu sakmete saministros. Tiah Sagareu Sakmete Saministrom da adast urarom dreis Danii Elchi utrebaši daibares gamo kveqnebuli publikaciis gamo sadats diplomatma Bidzina Ivanishvilis oligarki utsoda Darchiashvilis utrebistvis miugebeli aghmochna diplomatis es ritorika da ganzkhadebashi pirdapira natkvami titkos statiashi adgili khonda faktobriv uzustobebs da sazogadoebam Elchis mkhridan ara obyekturi shepasebebi moismina ra chexeba ushualt audientsias da ხოებით 20 წუთის განმავლობაში ხდებოდა დახურულ კარს მიღმა დანიის ელჩი ministris მოადგილეს, თუმცა არც შეხვედრის დაწყებამდე არც დასრულების შემდეგ დიპლომატს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. წერილობითი განცხადება გაავრცელა საელჩომ, სადაც საუბარია იმაზე, რომ დანია სრულ მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე და მიესალმება საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. Can you comment about this meeting? You said that Bidzina Ivanishvili is oligarch. Statia Daniuri gazetistvis daizera sakartvelostvis Evrokavshiris kandidatis statusis minichebis istoriuli gadaqvetilebis shemdeg. Statia khas usvams sakartvelos mkapio survils ganagzos Evrokavshirshi integratsia da quradgebas amakhvilebs im tsrulze romlis shetanat sheuzlia Danias sakartvelos mkhardasaqerat. Mat choris akhlat gaxsneli saelchos meshveobit mtsvane gadasvlis mshvidobis stabilurobisa da aseve sva sferoebshi tanamshromlobis გზით. Დანია განუწყვეტლივ უჭერდა მხარს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციისკენ მიმავალ გზაზე რეფორმების განხორციელების კუთხით დარჩება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის თანამშრომლობის მხარდამჭერი. ჩვენ ვხედავთ დანიური სტატეიდან ამოღებულ ამონარიც, რომელიც კონტექსტის გარეშე გამოიყენება ქართულ დებატებში. საელჩოს არა აქვს სურვილი წვლილი შეიტანოს აღნიშნულში და თავს იკავებს დამატებითი კომენტარებისგან. Ქართული ოცნებისთვის იმდენად მიუღებელი აღმოჩნდა დანიის ელჩის პოზიცია Bidzina Ivanishvilitan დაკავშირებით, რომ დღეს დილიდან ხელისუფლების წარმომადგენლები ერთმანეთის მიყოლებით თავს ესხმიან დიპლომატს, მას აყენებენ შეურაცხყოფას, ასევე ცალკეული დეპუტატების მხრიდან მუქარაც კი მოვისმინეთ ელჩის მისამართით. ქართული ოცნების თავმჯდომარემ კი პრაქტიკულად, უფრო სწორად გენერალურმა მდივანმა პრაქტიკულად პირდაპირ მოსყიდული უწოდა ელჩს, საცხადებდა და რომ დღეს ჩვენ დასავლელი პარტნიორები ფულს იღებენ იმაში, რომ ლობირება გაუწიონ კონკრეტულ ძალებს საქართველოში. რაც შეეხება ოპოზიციის პოზიციას, მართველი გუნდის ოპონენტები პირდაპირ აცხადებენ, რომ ქართული ოცნების ასეთი მწვავე რეაქცია კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ Bidzina Ivanishvili ოლიგარქია და რომ ის არის გადაწყვეტილების მიმღები ერთადერთი პირი საქართველოს ხელისუფლებაში. Ეს ადამიანები ვიცით როგორ იმართება. Მე დანიის ელჩის განცხადება არ მომისმენია, თუმცა ევროპარლამენტარების შემთხვევაში ვიცით როგორ იღებენ ფულს ამ ყველაფერში, ლობიზმში. Ну, ლობიზმით არის ეს ყველაფერი შენიღბული და იმ რუსული კანონით, რომელიც ამერიკაში მოქმედებს, ჩვენ ნახეთ თურმე რა რეზოლუციების მიღების შესაძლებლობა არის თუ იხდი. Ანუ თუ იხდი, ყველაფერი შეიძლება აკადრებინო ადამიანს, თუნდაც იმ ევროპარლამენტარებს, რომელთაც მართლაც სამარცხვინოები არიან, ის კონკრეტული პარლამენტარები, ვინც ასეთ უხამს და უმსგავსო განცხადებებს აკეთებენ. ჩვეულებრივი სიბინძურია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, Bidzina Ivanishvilis რა გაკეთებული ჩვენი ქვეყნისთვის, საზოგადოებამ ძალიან კარგად იცი. რა შეეხება გალბტონი ელჩის განცხადებას, უპასუხისგებლოს მე ვიტყოდი, სიცრუეს, დეზინფორმაციას,
nu răuți, tău xedur gândesc de băs, dar oricum ești pildă pe un dăvut cu a. Mă gîți odată de trei obrob trei lichot. Prada upro ghiad sau obroben politicuri actori bici care nici șignit își vor găsi care nici garet, dar să vă diplomați urtărepși adamiene bii, mă stând dacă și rebit, rom bizină Ivanișuli Aris, am care nici oligarhi, romelți mavne gavlenas oligarhiul gavlenas axtens țuani care nici martolobaze, rad categoriul ce utau sebelia, țuani care nici Europul momavaltan da. Amistuis auzilebelia am oligarhiuli martvelobis dasma. Ძალიან სამწუხაროა რომ საქართველოს ხელისუფლება ახერხებს მუდმივად პრაქტიკულად ყველა მეგობართან კონფლიქტურ მდგომარეობას შესვლას. გასაგებია ყველაფერი ჩემი აზრით იმ ხას აგრძელებენ რომელიც ცოტა ხანი გვერდზე გაჩაჩებული ჰქონდათ 15 დეკემბრის გადაწყვეტილების გამო, მაგრამ ეხლა საარჩევნო კამპანია უნდა დაიწყოს და ამიტომ რა თქმა უნდა სრულად უნდა დაბრუნდნენ ევროკავშირის ჩვენი დასავლელი პარტნიორების დემოკრატიული სახელმწიფოების ლანძღვის რეჟიმში. Ერთ-ერთ დანიურ გამოცემაში გამოქვეყნდა სტატია, სადაც ელჩმა საკუთარი მოსაზრებები გამოთქვა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. ბიძინა ივანიშვილი მოიხსენია ოლიგარქად, რომელმაც ქონება დააგროვა 90-იან წლებში რუსეთის ფედერაციაში. გარდა ამისა, ელჩი საუბრობდა იმაზე, რომ მას შემდგომ, რაც პუტინის რეჟიმი შეიჭრა უკრაინაში, როგორც უკრაინაში, ასევე ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში დანაშაულებენ საქართველოს ხელისუფლებას ღიად რუსეთთან მიმართ ლოიალური პოლიტიკის გატარებაში. გმადლობთ ნატალი. ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Europul გაერთიანება ევროკავშირის მომავალი როტაციული თავმჯდომარის წინააღმდეგ ევროპარლამენტში უკვე დარეგისტრირდა პეტიცია, რომელიც უნგრეთისთვის ხმის უფლების შეზღუდვას ითვალისწინებს. Ამ უკიდურესი პოლიტიკური განაცხადით ბრიუსელში პუტინის მოკავშირე ორბანის პოლიტიკურ განეიტრალებას ცდილობენ. უნგრეთის ლიდერის გავლენების შესაძლო გაძლიერებაზე დისკუსია ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში შარლ მიშელის უპრეცედენტო გადაწყვეტილების შემდეგ დაიწყო. Europul საბჭოს პრეზიდენტის გადადგომის შემდეგ არ არის გამორიცხული ევროკავშირის მართვა. Și să dăvă obișnuit Putinism ocavșire Orbanis Helșigadavides. Victor Orbani, შესაძლოა ევროკავშირის ისტორიაში პირველი ლიდერი აღმოჩნდეს, რომელსაც ხმის მიცემის უფლებას ჩამოართმევენ. ევროპარლამენტში უპრეცედენტო პეტიცია დარეგისტრირდა. ევროპელი პოლიტიკოსი პეტრი სარვამა უნგრეთის პრემიერს ევროპული გაერთიანების შანტაჟში ადანაშაულებს და ფიქრობს, რომ პრობლემის მოგვარების ერთადერთი გზა პუტინის მოკავშირისთვის უფლებების შეზღუდვაა. Ungreti canonii suzena esobis erozii istuis araert helgau critike biet da gansa kutrebit Europulis sapcios decembris samidze Ungretis mhridan ceuris ahamc poebis gadec kutilebis mirebis procesi shema perhebeli kmedebebis shemdeg. Cerarom dadga dro Europarlament ma imokmedos. Chonim tavari amucana Europulis horebis esida democratia davicuat. Europol deputatebs documentis khelmosatserat dro khvalamde akt. Miuhadavad imisa rom Brusselshi petitsiis shinars politikosebis umravlesoba iziarebs, dokumentis mkhardaqera garkveul riskebs sheitsavs. Ai rato, Ungreti Evrokavshiris damputznebeli khelshekrulebis meshvide punktis mikhedvit ukve sanktsirebulia. Budapeshts am droistvis 20 miliardze meti evrots dakhmareba aks gaqinuli gaertianebis fondidan. Akhali sadamsjelo protseduris bolomde miqvanas 26-ve tsevri sakhamtsipos mkhardaqeras. Tu procesi ჩავარდება ხელშეკრულების მიხედვით ძალას კარგავს არსებული სანქციაც, რაც საფრთხის შემცველია. Გარკვეული ქვეყნები მხარს არ დაუჭერენ, მაგალითად აიღეთ ავსტრია, ხო? ავსტრია არ დაუჭერს მხარს, ახლა ჩემი აზრით დარწმუნებული რომ არ დაუჭერს მხარს უნგრეთის მეზობელი ქვეყანა არის, თან არის ასევე ცოტა უფრო რუსოფილი და ნაკლებად არ უკნერის მხარზე ავსტრიაც, აიღე ფიცოს სლოვაკეთი, ხო და რამდენიმე ქვეყანას უცბად ჩამოვთვლით, იგივე კვიპროსი აიღეთ, რომელსაც მათი ეკონომიკა რუსეთის ფულზე არის ოლიგარქების, ასე თუ ისე არ იქვეყნებიო. Არ იქნება რა მასიურად ყველა ქვეყანა ამის მომხრე. Orbanis შეზღუდვის საკითხი ბრიუსელში განსაკუთრებით მას შემდეგ გააქტიურდა, რაც ევროკავშირის მოქმედმა პრეზიდენტმა თანამდებობის ვადაზე ადრე დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. შარლ მიშელი ევროპარლამენტის არჩევნებში ცდის ბეც და პოსტ ნოემბრის ნაცვლად ივლისში დატოვებს. 1 ივლისიდან ევროპული გაერთიანების როტაციული თავმჯდომარეობა უნგრეთს უწევს. თუ ლიდერები მიშელის შემცვლელს დროულად ვერ შეარჩევენ, გამოდის რომ ორბანი ევროკავშირის პრეზიდენტის მოვალეობასაც შეასრულებს და სხდომებს წაიყვანს.
როგორც ჩანს, ყველასთვის უკვე სრულიად ცხადი ხდება, რომ უნგრეთი ამ ფუნდამენტურ ფასეულობებს არ ღვევს, და აქედან გამომდინარე თეორიულად არის შანსი, რომ ამოქმედდეს ეს პროცედურა. Ეს პროცედურა არის ძალიან თავისებური, გრძელვადიანი და პრობლემური, თუმცა მისი პირველი ნაბიჯი არის ევროპარლამენტის მიერ სათანადო გადაწყვეტილების მიღება. Ნაკლებად მოსაოდნელი არის, რომ არჩევნების, ევროპარლამენტის არჩევნების წინ ეს გადაწყვეტილება იყოს მიღებული, თუმცა ეს პროცესი და ეს გზავნილი თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი. უნგრეთის პოპულისტი ლიდერი დასავლური სამყაროს თავის ტკივილად გადაიქცა. ბლოკავს ყველა საერთო ინიციატივას და ევროპის საერთო საგარეო პოლიტიკას ეწინააღმდეგება. მისი დღია დაღფრთოვანებული მხოლოდ რუსეთი და ქართული ოცნების ხელისუფლებაა, რომელიც ორბანს ევროკავშირში მათ მთავარ მოკავშირედ მიიჩნევს. ესეთი ფიგურა, რომელიც არის ამდენად წინააღმდეგობრივი ფიგურა ევროკავშირში, ქმნის სერიოზულ პრობლემებს იმ საკითხებთან მიმართებაში, რომელზეც 26 დანარჩენი ქვეყანა ერთმნიშვნელოვნად თანხდება. არის პუტინის უახლოესი მეგობარი და მასთან ათანხმებს თავის დღის წესრიგს. და ჩვენ ამ დროს ჩამოკიდებული ვართ ესეთი ადამიანის მხარდაჭერაზე, და მაშინ როცა ხდება მისი ვიზიტი პომპეზურად ჩატარება საქართველოში, ჩვენი ხელისუფლება, ჩვენ გვეუბნება, რომ ეს არის ჩვენი გზა ევროკავშირთან დაახლოების. ეს არის ჩემი აზრით მთავარი პრობლემა. იმ შემთხვევაში, თუ ევროპარლამენტში დეპუტატების უმრავლესობა ორბანისთვის ხმის მიცემის უფლების ჩამორთმევას მხარს დაუჭერს, პეტიცია ევროპარლამენტის პრეზიდენტს გადაეგზავნება, რომელიც დოკუმენტის შინაარს უკვე ევროპის 26 წევრი ქვეყნის ლიდერებს გააცნობს. შემდეგ კი პროცესი საკონსტიტუციო კომიტეტში გადაინაცვლებს, სადაც უნდა დადგინდეს, არ ღვევს თუ არა უნგრეთის ლიდერი ევროკავშირის საერთო ღირებულებებს. Politicul თავდასხმა შეერთებული შტატების ლიდერზე, რესპუბლიკური პარტია, რომელმაც რამდენიმე კვირის წინ ჩააგდო ინიციატივა უკრაინისთვის 60 მილიარდიანი დახმარების გამოყოფაზე, ახლა ჯო ბაიდენს ომში მყოფი ქვეყნის არასათანადო დახმარების გამო აკრიტიკებს. უკრაინის გამარჯვების გეგმა, ასე ქვია სამი კომიტეტის მიერ შემუშავებულ დოკუმენტს, რომელშიც ფაქტობრივად არის გაწერილი ოფიციალური კიევისთვის საჭირო მხარდაჭერის ფორმები და საშუალებები. პარალელურად პრეზიდენტის ადმინისტრაცია კიევისგან ელოდება ომის წარმოების გეგმას, რის შემდეგაც ოფიციალური ვაშინგტონი ამერიკული დახმარების კოორდინირებას უკეთესად შეძლებს. ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოგსაძე გვერდება თემით პირდაპირ ეთერში. ნათია, რა წერია რესპუბლიკელების მიერ შემუშავებულ უკრაინის გამარჯვების გეგმაში? უკრაინას დაუყოვნებლივ ჭირდება F-16 ტიპის ავიაგამანადგურებლები, ატაკამსის ტიპის შორს მოქმედი რაკეტები, ასევე არტილერია, ჯავშან ტექნიკა, საჰაერო და სახმელეთო ბრძოლის საშუალებები იმისთვის, რომ მას ჰქონდეს უპირატესობა ბრძოლის ველზე. თუკი ეს დახმარება არ იქნება ეფექტური და დროული, წერენ რესპუბლიკელები უკრაინის გამარჯვების აქტში. სწორედ ამ სახელწოდებით შეიმუშავა სამმა კომიტეტმა უკრაინის დახმარების სამოქმედო გეგმა რესპუბლიკური პარტიის სახელით. თუკი ეს ყველაფერი დროულად არ იქნება გადაცემული, მაშინ ეს უკრაინელების სიცოცხლის ფასად ჯდება და ასევე ამერიკელი გადამხდელის მიერ გადახდილი ფული და გადასახადები მიემართება არასწორად და ეს არაეფექტური ხარჯვაა, წერენ რესპუბლიკელები. ესის რესპუბლიკელები არიან, რომლებიც მართლაც პარადოქსულია, 2023 წლის ბოლოს დეკემბერში უარი თქვეს 60 მილიარდიანი დახმარების აქტის მხარდაჭერაზე, მიუხედავად იმისა, რომ ვოლოდიმერ ზელენსკი თავად ჩავიდა შეერთებულ შტატებში, ის შეხვდა ისე როგორ ჯო ბაიდენს, ასევე ახალ სპიკერს კონგრესის მაიკ ჯონსონს, და ცდილობდა დაერწმუნებინა ამერიკელები, რომ უკრაინის უსაფრთხოება დღეს და უკრაინის გამარჯვება ნიშნავს სწორედ ცივილიზებული სამყაროს გამარჯვებას, და რაც ყველაზე მთავარია, რუსეთის დამარცხება სწორედ ბრძოლის ველზე, რაც შეიძლება დროულად უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ამისთვის არისარგებლონ ისეთმა სახელმწიფოებმა, დასავლური ცივილიზაციის წრებმა, როგორიც არიან ჩინეთი, ჩრდილოეთ კორეა, რომელთაც თავიანთი პროქსი რეჟიმები ეხმარება და ისეთი ძალები, როგორც არის ჰეზბოლა და ჰამასი. ეს ყველაფერი წერია რესპუბლიკელების სამი კომიტეტის საგარეო ურთიერთობათა თავდაცვისა და დაზვერვის კომიტეტის მიერ მომზადებულ უკრაინის გამარჯვების პაქტში. რამ გამოიწვია ამ ტიპის შემოტრიალება რესპუბლიკელების? როდესაც ჩვენ ვსაუბრებით საგარეო საფრთხოების სპეციალისტებს, ისინი ამბობენ, რომ ეს ერთგვარად იმედის მომცემი ტენდენცია, რომ რესპუბლიკურ პარტიაში დაბრუნდნენ ეგრეთ წოდებული რეიგანის დროინდელი ნამდვილი რესპუბლიკელები, რომლებიც რუსეთს ერთ-ერთ ყველაზე საფრთხედ განიხილავდნენ, და ტრამპისტები, რომლებიც ახდენდნენ გავლენას ამ პროცესზე და რუსეთთან შედარებით ლოიალური დამოკიდებულებებით გამოირჩეოდნენ. ამ ეტაპზე, როგორც ჩანს, მათმა პოზიციამ უკან გადაიწია. ისინი ამბობენ, რომ ჯო ბაიდენმა უნდა წარმოადგინოს აქტიური გეგმა, და რაც მთავარია, კაფიო და ძალიან სწრაფი გადაწყვეტილებები. წინააღმდეგ შემთხვევაში ფრონტის ბედი ამ ეტაპზე მაინც და მაინც გარკვეული არ არის.
Ახდება ის, რომ რესპუბლიკურ პარტიაში როგორც ჩანს იმარჯვებს ის კლასიკური ფრთა, რომელსაც მეორენაირად რეიგანისეულ რესპუბლიკურ პარტიასაც ეძახიან, ეს არ არის ტრამპის ფრთა. ის ფრთა არის, რომელსაც ეს რეიგანისეული ფრთა ეწოდება და რომლისთვისაც რუსეთი არის მთავარი მოწინააღმდეგე. სწორედ აქედან გამომდინარე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სამი კომიტეტის ერთობლივი დოკუმენტი არის და ეს ფაქტიურად არის რესპუბლიკური პარტიის სამოქმედო გეგმა. ბაიდენის ადმინისტრაციის კრიტიკას რაც შეეხება მანდატს, სიმართლის ბევრი მარცვალია, იმიტომ რომ დახმარება სამწუხაროდ არ არის საკმარისი. ამას თავის მიზეზები აქვს, ობიექტურიც და სუბიექტურიც, თუმცა უკრაინას ჭირდება ფაქტია მეტი იარაღი და მეტი დროც, რომ მოახერხოს რუსეთის დამარცხება ამ ომში. თავარი ახლა რაც არის სამწუთას უკრაინის თავარი ამოცანა ჩემი აზრით უნდა იყოს რუსების შეტევითი პოტენციალის მაქსიმალურად გამოფიტვა და რუსული არმიის ისე გამოფიტვა, რომ მათ აღარ შეძლოთ როგორც შეტევის წარმოება, ისევე დაცვაშიც ვერ მოახერხონ მთელი ფრონტის ხაზის გაყოლებაზე დგომა. თავის მხრივ კი, რა თქმა უნდა, თავისი პოზიცია აქვს ბაიდენის ადმინისტრაციას, კერძოდ კი უსაფრთხოების საკითხებში მის მრჩეველს ჯეიკ სალივანს, რომელიც ამბობს, რომ უკრაინელებმა თავად უნდა წარმოადგინონ გამარჯვების გეგმა და ომის წარმოების გეგმა იმისთვის, რომ კოორდინირებული გახდეს შეერთებული შტატების დახმარება. ჯეიკ სალივანი საუბრობს იმაზე, რომ სავარაუდოდ ამის შესახებ საუბარი იქნება დავოსში და როგორც სააგენტო ბლუმბერგი წერს, დავოსის კულუარებში იქნება განხილვა იმის, თუ რა სჭირდება ახლა ყველაზე მეტად უკრაინას. სავარაუდოდ ეკონომიკურ ფორუმში მონაწილეობას მიიღებს ვოლოდიმერ ზელენსკიც. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და აქვე მნიშვნელოვანია ისიც, რომ სალივანი და თეთრი სახლი ზოგადად, როგორც ბლუმბერგი წერს, შეშფოთებას გამოთქვამ ზელენსკისა და ზალუჟნის შორის სავარაუდო დაპირისპირებაზე და უთანხმოებაზე. აქედან გამომდინარე, უკრაინელი სამხედროების პოზიციის შესახებ მეტი სიცხადე ჭირდება ამ ეტაპზე შეერთებულ შტატებს. თავად ვოლოდიმერ ზელენსკი კი ყველასთვის კარგადაა ცნობილი, რომ ბალტიურ ტურნეში იმყოფება, მას გუშინ ლიტვაში ჰქონდა შეხვედრები, დღეს კი ის ესტონეთში იმყოფებოდა, სადაც მან არაერთხელ განაცხადა, რომ თუ კი რუსეთს არ დაამარცხებს ახლა დასავლეთი, შესაძლებელია შემდეგი იყოს ლიტვა, ლატვია, ესტონეთი და მოლდოვა, აქაც არ გაჩერდეს რუსეთი და აღმოსავლეთ ევროპაზეც გაიწიოს, ამიტომ ყისიერი დახმარება იქნება უმნიშვნელოვანესი. როგორც ჩანს, ამ თვის ბოლოს ბევრი რამ გაირკვევა შეერთებული შტატების კონგრესსა და სენატშიც ამ 60 მილიარდიანი დახმარების შესახებ და რადგან რესპუბლიკელების განწყობა რადიკალურად არის შეცვლილი, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ისინი ამ დახმარების პაკეტს ხარს დაუჭერენ და ასევე პირველი თებერვლის ევროკავშირის სამიტი, სადაც უკვე იმედია ორბანი ვეღარ შეძლებს თავისი ვეტოს გამოყენებას და უკრაინა მიიღებს იმ დახმარებას, 50 მილიარდიან დახმარებას, რომელიც ახლა მას სასიცოცხლო დასაჭიროება. მადლობა, ეს ნათია გოგსაძე იყო. გახმაურებული საქმის არსებითი განხილვა დაიწყო სასამართლოში. დღეს პირველი სხდომა გაიმართა, სადაც პროკურატურამ ახალი მტკიცებულებები წარადგინა მოკლული 14 წლის ITG-ის დედისა და ბიძის წინააღმდეგ. სახელმწიფო ბრალდების შუამდგომლობით საქმის მასალებს დაემატა სატელეფონო ზარების ამონაწერები, რომლითაც შოთაძის უწყება ამტკიცებს, რომ არაერთი თხოვნის მიუხედავად ოჯახის წევრებმა მოზარდი მოძალადე საქმროსთან იძულებით დატოვეს, რაც ტრაგედიით დასრულდა. გაქცეული არის ჩემი და უკავშირდა დედას ეგარა მაგარაბოას, რომელსაც დახმარებას თხოვა. თუმცა ეგარა მაგარაბოა, მასამდე დრამეისტადერ. გაქცეული არის თაჯი, ის კვლავ დააბრუნა ახლემა ნასმომის საცხოვრებელ სახლში. პროკურატურა ამ ვერსიის გამყარებას ახალი მტკიცებულებების საფუძველზე ცდილობს. ბრალდების მხარემ უკვე მიიღო 14 წლის აითაჯის მოტაცებიდან მკვლელობის დღემდე ყველა იმ პირის მობილური ტელეფონიდან განხორციელებული ზარების ამონაწერი, რომლებიც ამ საქმეში ბრალდებულები არიან. 112-დან და მობილური ქსელებიდან ამოღებულია ხმოვანი ჩანაწერებიც. ეს ჩანაწერები, რა თქმა უნდა, ამ ვერსიას ადასტურებს, ამიტომაც არის წარმოდგენილი სასამართლოში. აითაჯ ჩახმერობას მოტაცების და იძულებითი ქორწინების თაობაზე არავის 26 ივლისიდან 6 ოქტომბრამდე, ვიდრე ის გარდაიცვლებოდა მოტაცებიდან გარდაცვალების დღემდე, ამის შესახებ არც დედას, არც ბიძას არ შეუტყობინებიათ პოლიციის შესახებ.
სასამართლოში არსებითი განხილვის პირველივე პროცესზე უკვე გამოიკითხა სკოლის მასწავლებელი და აითაჯის დამრიგებელი. Მან ქართული ენის არცოდნის გამო სასამართლო დარბაზში აზერბაიჯანულად ისაუბრა. ვახის ისმაილოვის მტკიცებით არც აითაჯისგან და არც თანაკლასელებისგან არ გაუგია დანიშნვის შესახებ. Უფრო მეტიც, დამრიგებელი ამტკიცებს, რომ 14 წლის გოგონა ექიმობაზე ოცნებობდა, რის გამოც ყოველთვის მონდომებით სწავლობდა. Მოსწავლის მკვლელობის შესახებ კი მისივე მტკიცებით მან ისევე როგორც სოფელმა ტელევიზიით გაიგო. Aitajis ძმაც იმავე სკოლაში დადის. Მას სკოლის დაწყებიდან მალევე ვკითხე, რატომ არ დადიოდა მისი და. Კონკრეტულად ბავშვმა არაფერი მითხრა. Შემდეგ დავავალე, რომ მშობელი სკოლაში გამოცხადებულიყო. Რამდენიმე დღის შემდეგ ბავშვი კიდევ რომ არ გამოჩნდა, ჩემს ზემდგომებს შევატყობინე. Ბოლოს 5 ოქტომბერს დედა მოვიდა და მითხრა, რომ აითაჯი 2-3 დღეში მოვიდოდა. Არ მიკითხავს, რატომ არ დადიოდა, არავის ჩემთვის არ უთქვამს, რომ აითაჯი დანიშნული იყო. Არც მქონდა მაგის მოლოდინი, რადგან სწავლაზე იყო ორიენტირებული. დღევანდელ პროცესზე ასევე გამოიკითხა დმანისის რესურს ცენტრის თანამშრომელი, რომელმაც განმარტა, რომ მათ კომპეტენციაში არ შედის იმის ცოდნა, თუ რატომ არ ცხადდება ბავშვი სკოლაში. განმარტა, რომ დიდი რაოდენობით გაცდენების შემდეგ ისინი უბრალოდ გამოცდებს ნიშნავენ. ჩვენ არ ქონდა ხელი საწარმოება ელექტრონულ ჟურნალთან, მაგრამ ახლა დაემატა ეს ფუნქცია და ყოველი 10 დღის განმავლობაში ჩვენ ყველა სკოლის მონიტორინგს ახორციელებთ. ბრალდებული დედისა და ბიძის ადვოკატები ამტკიცებენ, რომ დღეს მოწმეება ვერ დაამტკიცეს აითაჯის მკვლელობაში მათი ბრალეულობა. ადვოკატი ამტკიცებს, რომ დედას გადაწყვეტილი ჰქონდა 27 წლის საქმროსგან აითაჯის წამოყვანა, თუმცა თავად გოგონა მშობლიურ სოფელში დაბრუნება არის სურვა. ორივე მოწმის ჩვენებაც ცალსახად ბრალდებულების უდანაშაულობაზე მიგვანიშნებს და არაფერ, ასე ვთქვათ, სერიოზულ არგუმენტებს ბრალდების ხარისთვის, რომ თითქოს და დანაშაულები ჩაიდინეს ეგანა და ნატიკმა გარემოებებმა, ასეთი ინფორმაციები სასამართლოსთვის არ მიუწოდებიათ. პროკურატურა დაკავებულ დედასა და ბიძას რამდენიმე გარემოებას ედავება, რამაც გოგონას მკვლელობას ხელი შეუწყო. მხარე ცდილობს დაამტკიცოს, რომ აითაჯი ბრალდებულებმა აიძულეს დარჩენილიყო ქმართან, რადგან არც მასზე და არც მის მეუღლეზე სოფელში არ ესაუბრათ და შერცხვენილები არ ყოფილიყვნენ. ეგანა და ნატიკმა გარემოებებმა ასევე რომ მოტაცებული გოგოს უკან დაბრუნება იქნება და ოჯახის შერცხვენა აიძულეს. აიძულა თუ არა დედამ და ბიძამ მერვე კლასელ გოგონას გათხოვება? რა გააკეთეს ბავშვის დასაცავად და რატომ იყვნენ ჩუმად? ეს ახლა მთავარი კითხვები არაზეც. პასუხი სასამართლოში მიმდინარე განხილვაზე უნდა მივიღოთ. საპატრულო პოლიციამ საკონტროლო პუნქტები მოაწყო, როგორ ეძებენ და აჯარიმებენ სამართალდამცველები მძღოლებს ზამთრის საბურავების გარეშე. ზამთრის საკურორტო ზონებში მიმდინარეობს საბურავების მონიტორინგი, სადაც მოძრაობა დასაშვებია მხოლოდ ზამთრის საბურავებში.